მოგესალმებით, ეს ჩემი მესამე ვიდეოა. მადლობა რომ მიყურებთ. მოდი დავიწყოთ ბოდიშით, იმიტომ რომ უკვე ერთი თვე გავიდა ჩემი მეორე ვიდეოდან, თუმცა ვფიქრობ რომ გვეპატიება. ქვეყანაში ისეთი რთული ვითარება იყო და არის, რომ არაუშავს თუ ჩვენი კრეატივი ნოლზეა და ჩვენი ემოციური მდგომარეობა არასტაბილურია. ახლა ვკითხულობდი დეიტოვის პოსტებს და მივხვდი რომ ჰობად მეკცა. ყველაფერი ის, რაც ამ ჯგუფში ხდება, გულს მიწბობს და ძალიან ვამაყობ ამით. ეს პატრიოტი ხალხი ყველა ძალიან მიყვარხართ. აქციასაც რო დგავარ ხოლმე და აქეთ-იქით ვიყურებ, უბრალოდ ეს ხალხი მიყვარს. განსაკუთრებით მიყვარს ჩემი თაობა, მე თავისუფლების მოყარე თაობა ვარ. მიყვარს ჩემი ქვეყანა, ტკივა ჩემი ქვეყნის ტკივილი, მიჭერს ღამე დაძინება, ძალიან ვარ დადარდიანებული, არ მაქვს ხალისი სხვა რაღაცეები ვაკეთო. ის რელაქსაცია და გართობა, რომელსაც თქვენ ნახავთ, იყო მანამდე არ ვიცი ამ საუბარს საჩავსო, მაგრამ იყო მანამდე სანამ ქვეყანაში ეს ამბები დაიწყებოდა. უკეთ რო გამიცნოთ, გეტყვით რომ ვარ 22 წლის, ამ ზაფხულს დავამთავრე. ამ ზაფხულს რა 20-24 ზაფხულში დავამთავრე უნივერსიტეტი, თუმცა დიპლომი ჯერ არ ამიღია, მადლობა TSU-ს. ვსწავლობდი პოლიტიკას და თან მუშაობდი ტელევიზიაში. ძალიან ხშირად ვიყავი პარლამენტში და ჩემი აზრით, ბევრი ვისწავლე, ბევრი მოვისმინე, ბევრი ვნახე, მაგრამ მაინც არ ვარ კომპეტენტური. მაგრამ აქ არის კიდევ ერთი მაგრამ, რომ ჩემი აზრით ხანდახან არის სიტუაციები, როცა რაღაცები იმდენად ცხადია და იმდენად შენ გეხება, რომ არ გჭირდება კომპეტენცია, რომ ისაუბრო. ასეთი ვითარება მგონია ახლა ჩვენს ქვეყანაშიც. მე მართლა ვერ ხვდები რა პროცესები მიმდინარეობს და რა მოხდება, მაგრამ მაქვს პროტესტის გრძნობა და მაქვს იმედი, რომ ყველაფერი იქნება ძალიან მაგრად. პოლიტიკა მართლა ყველაზე ბინძური სფეროა, ამას ჩემი პატარა გამოცდილებითაც ვამბობ. და არ მინდა ამ დეტალებში შევიდე. უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ აშკარად ჩვენი ბრძოლა არ არის მხოლოდ რამდენიმე დღის, თვეზე მეტი გავიდა უკვე, რაც რუსთაველზე ვდგავართ და რაც ახალ არჩევნებს ვითხოვთ. უბრალოდ ის მინდა, რომ ღმერთმაქნას არ დავიღალოთ და ყველას გისურვებთ მართლა ამყვავებულ და მართლა გაბრწყინებულ საქართველოში ცხოვრებას. მე მომეწონა რიზეს დესერტი და ჩემი არა. ხოი. ანუ ტირამისუს. ამენ კაკაოს ზევიდან რა ტოპერთან ვიგუდები ხომ ჭამთ. აი არ მახსოვს კაფეში ტირამისუ მეჭამოს და არ დამეხოლებინოს. ძალიან კაია. ეხლა ვართ ჯინოს რესტორანში, მგონი ლიმონჩელო ქვია. ძალიან მშვია და უნდა ვჭამოთ. მარო და კეთი. და კიდე კეთი. აი ამათთან ერთად ვიყავი მე ვენაში და პრაღაში შტორმში და ეხლა საუნებში. ოდესმე იქნებ რესტორანში შევუკვეთო ნებისმიერი რამე ამურის გარდა. პიტნის და ლიმონის ლიმონათი და კლაბ სენდვიჩი ან ბურგერი, ანუ ყოველთვის ამურს ვიღებ.
სასიამოვნო საყურებელი მატჩი იყო, გუნდური თამაშის რა გითხრათ, მაგრამ ინდივიდუალურად ძალიან მაგრად ითამაშეს ბიჭებმა, რამოდენიმემ, განსაკუთრებით ბოლდუინმა. დაწყება დაგვიანდა უზომოდ, ტაბლოს ტექნიკური ხარვეზის გამო, მაგრამ ღირდა, მოვიგეთ და ძალიან კარგი შეგრძნება იყო. მიყვარს, როცა მატჩიდან ნერვებმოშლილი არ მოვდივარ. ქვეყანაში არსებული ვითარების გათვალისწინებით, განსაკუთრებით რთულია, რომ სახალხო განწყობა გქონდეს, რეალურად დავფიქრდა მენდი და დარც მაქვს ხოლმე სახალხოდ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული ემოციები. ეხლა მით უმეტეს. მაგრამ მართლიერი ვარ ყოველი დღისთვის, აუცილებლად. 2 დღის წინ ვიყიდე ლეულში, ნათვის ხეხა ურჩიდავს და უნდა გავხსნა, მანქანიდან ამოვიწნე. ვერ დავადგე საშუალო დამართვა. რაღაცნაირად არც მქონდა განწყობა, რომ ნაცისხე გამაშალო, თუმცა ეხლა მაქვს თავისუფალი დრო. შემსთან ერთად სადად მოვაწყობ, მოვრთავ და საღამოს გავიდით რუსთაველზე. მე პოზიტიურად ვარ განწყობილი. მიუხედავად იმისა, რომ მართლა თითქმის ყოველ ღამე მიჭირს დაძინება, ძალიან დადარდიანებული ვარ. მაინც პოზიტიურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ღმერთი კეთილი ეს წინა ვლოგშიც თქვი და გემახსოვრებათ. ღმერთი კეთილია, ღმერთი მოწყალია და მჯერა რომ გავიმარჯვებთ. გადავედით მეორე ნაწილზე. კადრში კიდე არ ჩანს რამხელა, ანუ სიგრძეშიც და სიგანეშიც. ეხლა უკვე სკამი გჭირდება, რომ მასა ვქნათ, აქ ამას მიიწვდეთ და ეს გავფურჩქნათ. და მგონია ავაჭერამდე. ნუ არაფერი დააკლდება. უფრო დიდი თავსატეხი არის განათების გაკეთება. ხალხო, უზომოდ დავიღალე, საშინლად გავაკეთე. აი, საშინლად. რაღაცა ვერ ხვდები მომწონს თუ არა ეს წითელი ბანტები. მგონია, რომ ფოჩები აქვს გრძელი ამ ბანტებს. აქ დაბლოყების გავუკეთებთ და უფრო გაალამაზებს. გავაგრძელოთ ანუ ბანტები. დავიხალე. დავიღალესაც კი ვერ ვამბობ ნორმალურად. ევროპის 4 ქვეყანაში ვარ ნამყოფი და იმდენად მომეწონა ყველა, რომ გონი ყველა ჯერზე გავიფიქრე ნეტა ესეთ გარემოში ვცხოვრობდეთქო. ჩემთვის ევროპა არ არის მხოლოდ გეოგრაფიული სივრცე, ეს არის იდეა, სადაც ძალიან ბევრი სიკეთე და სარგებელია. რა თქმა უნდა, აქაც არის ბოროტება და ცოდვა, მაგრამ ბოროტება და ცოდვა ყველგანაა ამ ქვეყნიერებაზე. მე უბრალოდ მინდა კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებების დაცვა, ეკონომიკური და სოციალური კეთილდღეობა, სტაბილურობა, მშვიდობა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, მოგზაურობის თავისუფლება, ვაჭრობის თავისუფლება, სამართალი, ნდობა მთავრობისადმი, განვითარება ყველა მხრივ, რაც არ არის რუსეთში. ხო და ალბათ ხვდებით, სად უნდა წავიდეთ. ყველა გზა მაკში მიდის. წინდები მაჩუკა მაკმა. მაჩუკა რა, ჩემს მენიუს მოყვა თურმე და არ ვიცოდი შევაკეთე გრანდ ბიგ მაკის მენიუ და გავხსნე. ჩემი და მეუბნება ჩაიცვია და დაცნის მერე განახეთ. ეს მაღალყელიანი ჩასდა დღეს აქციაზე ჩავდის მემართვა.
მოკლედ ახლა რებია ისინი, ეს არის lip combo, glossy და ფანქარი, ეს არის Iconic-ის ტუში, რომელიც არის ყავისფერი, ეს ლეგენდარული L'Occitane-ის კრემი, რომელსაც აქვს სქელი ტექსტურა. ეს არის Benefit-ის საწმენდი ქაფი, მუსი და ეს არის კოლაგენის დამატენიანებელი. გონი ვისწავლე მაკიაჟის კეთება. დილომშვიდობისა მეგობრებო, დღეს 3 იანვარია, ახალ წელს გილოცავთ, გიცნობთ არ გიცნობთ, არ აქვს მნიშვნელობა, გისურვებთ ყველა სფეროში ზრდის წელს. ამ წლიდან ჩემი ცხოვრებიდან ვუშვებ ჭორაობას, სიზარმაცეს, სხვების განკითხვას, ვუშვებ სურვილს იმისას, რომ ყველას მოვწონდე, ვუშვებ საკუთარი თავის შეცოდებას, პატარ-პატარა ვითომ უწყინა რტყულილებს, ამაყთვალებს, დახმარების ართხოვნას, იმიტომ რომ ზედმეტად დამოუკიდებელი ადამიანი ვარ და აღარ მინდა რომ ასე იყოს. ვუშვებ ყველა დარდს და წყენას, ყველა ფიქრს იმაზე თუ რას ფიქრობენ სხვები ჩემზე, მოკლედ, ესენი ჩემი ცხოვრებიდან მიდიან. ასევე, თავარი რაც მინდა ვუთხრა ჩემს თავს და მინდა მთელი წელი და მთელი ცხოვრება მახსოვდეს და კარგად მომისმინე ნინი. არსებობს ცხოვრებაში რაღაცები, რაც ჩემი კონტროლის ქვეშაა. არსებობს რაღაცები, რაც არ არის ჩემი კონტროლის ქვეშ. ასევე არსებობს რაღაცები, რასაც ხვალ მნიშვნელობა იქნება და არსებობს რაღაცები, რასაც ხვალ მნიშვნელობა არ ექნება. რას არ ექნება მნიშვნელობა? მნიშვნელობა არ ექნება, ვის არ მოვწონდი, რა ხარისხის განათლება მქონდა, რამდენად კარგი ნივთები მქონდა, რამდენი ხანი დამჭირდა რაღაცის გასაკეთებლად, მნიშვნელობა არ ექნება. მქონდა თუ არა ზედმეტი კილოგრამები, მნიშვნელობა არც იმას ექნება, რამდენი ნახვა და ლაიქი მქონდა პოსტებზე, სამაგიეროდ მნიშვნელობა ექნება იმას, რამდენად მიყვარდა, რა ღირებულებები მქონდა და რამდენად ვიყავი ამ ღირებულებების მიმდევარი. მნიშვნელობა ექნება იმას, დავნებდი თუ არა, ასევე იმას იქნება მნიშვნელობა, მე რა როლიც მქონდა, ეს იქნება მეგობარი, შვილი, შეყვარებული, ეს როლი როგორ შევასრულე და ასევე. რაღაცები ჩემი კონტროლის მიღმა არის, მაგალითად, ღმერთის ტაიმინგი, სხვა ადამიანების ქმედებები, ამ ადამიანების შეცვლა, რაღაც როდის მოხდება, ხო? ანუ ეს ყველაფერი ჩემს ხელში არ არის, მაგრამ ჩემს ხელშია ჩემი გადაწყვეტილებები, ჩემი ქმედებები, მე რაზე გავაკეთებ ფოკუსირებას, მე როგორ განვითარდები, ჩემი ფიქრებიც ჩემს ხელშია, ხო? ანუ ამის კონტროლი, ყველაფერი მე მიჯირავს. ხო და მოდი ნინი ამიერიდან აღარ იდარდო იმაზე, რაც შენს ხელში არ არის და არც იმაზე, რასაც ხვალ მნიშვნელობა არ ექნება. ანუ, მხოლოდ იმაზე ვფიქრობთ, რაც ჩვენს ხელშია, რაც ჩემს კონტროლშია და იმაზე, რასაც ხვალ ან საბოლოო ჯამში მნიშვნელობა ექნება. მხოლოდ ამ შემთხვევაში ვიქნები ბედნიერი და წარმატებული. ოკეი, ნინი? ოკეი. ვინც ამ ვიდეოს უყურებთ ძილის წინ, თქვენთვის მისურვებია ტკბილი ძილი და კმაყოფილებმა დაიძინეთ და ვინც დღის განმავლობაში უყურებთ, თქვენც იგივეს გეტყვით, რომ რა ვიცი, სასიამოვნო მომენტები სავსე დღე გქონდეთ და სახლში რომ იხვალთ და დაიძინებთ, მართლა გისურვებთ, რომ კმაყოფილებმა დაიძინოთ და უტკბესად იძინოთ.